მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, გვაქვს თავდაცვის და უშიობის კომიტეტის სხდომა. Დღისას რიგით გათვალისწინებული გვაქვს ორი საკითხი. პირველი საკითხი არის საქართველოს მთავრობის მიერ საკანონმდებლო ინიციატივის წესით წარმოდგენილი საქართველოს 2020 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ საქართველოს კანონის პროექტი თანდართულ მასალებთან ერთად. Საქართველოს მთავრობის მოხსენება, საქართველოს 2023 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესრულების მიმდინარეობის შესახებ და ქვეყნის ძირითადი მონაცემები და მიმართულებები 2024-2027 წლებისათვის. Documentis განხილვა, მოხსენებელი გახლავთ საქართველოს ფინანსთა მინისტრის პირველი მოადგილე ბატონი გიორგი კაკაურიძე და მეორე საკითხი არის საქართველოს მთავრობის წარდგენა თავდაცვის ძალების რაოდენობის დამტკიცების შესახებ, სადაც ჩვენ ვართ წამყვანი კომიტეტი და ასევე მოხსენებელი იქნება საქართველოს თავდაცვის მინისტრის მოადგილე ბატონი გრიგოლ გიორგაძე. Მეკითხოვდით ხელისაწერით დაადასტუროთ დღის ეს რიგი. Madlobt და სანამ მოხსენებას გადავცემდე სიტყვას, მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ, რომ გუშინ თავდაცვის კოდექსი იქნა ხელმოწერილი, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ეს უკვე გამოქვეყნებულია, რაც ნიშნავს იმას, რომ იწყება სრულიად ახალი ეტაპი ჩვენი ქვეყნის თავდაცვითი შესაძლებლობების გაძლიერების და მისი ნატოსთან თავსებადობის შემდგომი ამაღლების თვალსაზრისით. Ეს არის დოკუმენტი, რომელიც პასუხობს ჩვენი ქვეყნის თავდაცვის საჭიროებებს და მინდა კიდევ ერთხელ ჩვენ თავდაცვის ძალებს, საქართველოს თითოეულ მოქალაქეს მიულოცა მნიშვნელოვანი ინიციატივის ხელმოწერა და მისი ძალაში შესვლა. Აქვე ასევე მინდა თქვა, გამოეხმაურა ოკუპირებულ აფხაზეთში რუსული უკანონო სამხედრო ინფრასტრუქტურის კიდევ ერთი ობიექტის, ოჩამჩირეში სამხედრო ბაზის განლაგების დაანონსებას, რაც წარმოადგენს როგორც 2008 წლის 12 აგვისტოს ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმების მორიგ უხეშ დარღვევას, ასევე საერთაშორისო სამართლის უხეშ დარღვევას, რაც აუარესებს შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოებას და კიდევ უფრო მყიფეს ხდის წესებზე დაფუძნებულ საერთაშორისო წესრიგს. Ჩვენ ვართ ერთგული სამშვიდობო პოლიტიკის, ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად ვაგრძელებთ სამშვიდობო პოლიტიკას. Მთელი მსოფლიო მხარს უჭერს საქართველოს სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას, მის საერთაშორისო დაღიარებულ საზღვრებში და საქართველოს სწორედ ამ საზღვრებში იქნება ერთიანი და ძლიერი სახელმწიფო. Და ასევე მინდა კიდევ ერთხელ სოლიდარობა და მხარდაჭერა გამოვხატო ისრაელის სახელმწიფოს და ჩვენი მოძმე მეგობარი ებრაელი ხალხის მიმართ. ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში დარწმუნებული ვარ, რომ ისრაელი ამ ბრძოლაში გაიმარჯვებს, ტერორისტები იქნებიან განადგურებული და ისრაელის მიწაზე დაისადგურებს მშვიდობა. Გადავცემ სიტყვას ჩვენს მოხსენებელს. ხთობთ ბატონ გიორგი, წარმოადგინოთ პირველი საკითხი. Დიდი მადლობა, მოგესალმებით. წარმოგიდგენთ ინფორმაციას 2024 წლის ბიუჯეტთან დაკავშირებით. Უკვე არაერთ კომიტეტზე იქნა განხილული და დეტალურად გვაქვს გავლილი სხვადასხვა მიმართულებები, თუმცა ძირითად პარამეტრებს მაინც მოგახსენებთ, უწყებების დაფინანსებაზე მოგახსენებთ, რომელიც დღეს წარმოდგენილი არიან კომიტეტზე და შემდგომში თუ კითხვები იქნება, რა თქმა უნდა, მზად ვარ კითხვებსაც კოლეგებთან ერთად უპასუხო. Დავიწყებ ძირითადი პარამეტრები. Ჩვენ მომდევნო წლის ბიუჯეტს გეგმავთ 5.2% ოდენობით ეკონომიკურ ზრდაზე. Ნომინალურ მთლიანში და პროდუქტი გვექნება 95.4 მილიარდი ლარი. ბიუჯეტის დეფიციტს ვამცირებთ და იქნება 2.5% მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში, ხოლო ვალის მაჩვენებელი იქნება 38.2%. რა რესურსი გვაქვს მომდევნო წელს? ჯამში ჩვენი სახელმწიფო ბიუჯეტის შემოსულობები იქნება 23.882 მილიონი ლარი. აქედან შემოსავლები შეადგენს 19.884 მილიარდ ლარს, მათ შორის საგადასახადო შემოსავლებია 18.323 მილიონი ლარი, სხვა შემოსავლები 1.300 მილიონი ლარი, გრანტების სახით მივიღებთ 261 მილიონ ლარს. Privatizaciidan sakhmelnitsipo byudzhetshi shemova 200 milioni lari, sesqebis dabrunebis machvenebeli sheadgens 300 milioni lars, kholo valdebulebebis disnatsis rat sheekheba 1.5 miliardi ari sashinao pasiani khagaldebis გამოშვების მიღებული თანხები, საინვესტიციო პროექტების დაფინანსება 1.558 მილიონი ლარი და ბიუჯეტის მხარდაჭერი კრედიტები 450 მილიონი ლარი და ამავდროულად გვაქვს ვალის დაფარვა 1.423 მილიონი ლარი. რაც შეეხება ბიუჯეტის ჯამურ ხარჯვის ნაწილს, გვაქვს 24.161 მილიონი ლარი.
Tu შევხედავთ განაწილებას მამთახის მესამეზე მეტი მიდის ჯანდაცვის სამინისტროს მიმართულებით, ეს არის სოციალური პროგრამებისა და ჯანდაცვის პროგრამების დაფინანსება, მათ შორის სოციალური პროგრამები არის ჯამში 5.580 მილიონი და არის, აიდანაც 3.900 მილიონი ხმარდება საპენსიო უზრუნველყოფას, აქ შედის რა თქმა უნდა დაახლოებით 140 მილიონი ლარია ის კომპენსაციების თანხაც, რომელიც ძირითადად ყოფილი სამხედროების პოლიციელების პენსიებში ადგენს, და დანარჩენი არის უკვე ასაკით პენსიონერების პენსია. მისი მოცულობა იზრდება 70 წლამდე პირებისთვის 20 ლარით, 70 წლის და მეტი პირებისთვის დისმაჩვენებელი შეადგენს 50 ლარს. Ну, აქ მაღალმთიანში დანამატებია გათვალისწინებული, რა თქმა უნდა. Შესაბამისი ასაკის მიხედვით 20%-იანი დანამატია განსაზღვრული. Რაც შეეხება პენსიის გადაცხვა მიმართულებებს, ჯანდაცვაზე გამოყოფილია 1.687 მილიონი ლარი, ხოლო დერმიდან განსახლების მიმართულებით გათვალისწინებულია 255 მილიონი ლარი. განათლების ნაწილში განათლების სამინისტროს დაფინანსება არის 2.340 მილიონი ლარი. ინფრასტრუქტურის სამინისტროს შემთხვევაში გვაქვს 3.340 მილიონი ლარი. აქ თითქმის დაარეგობს წლევანდელი წლის ანალოგიურია ინფრასტრუქტურის სამინისტროს დაფინანსება. რაც შეეხება უკვე იმ უწყებებს, რომელიც წარმოდგენილი არიან დღეს კომიტეტის თომაზე, დავიწყებ თავდაცვის სამინისტროთი. 1.360 მილიონი ლარია გათვალისწინებული თავდაცვის სამინისტროს დაფინანსება, მათ შორის მშენებლობის ნაწილი და შეიარაღების ნაწილი არის 330 მილიონი ლარი. გათვალისწინებულია, რა თქმა უნდა, 100%-იანი ზრდა, რომელიც როგორც პოლიციას, ჯარს, ყველას მიმართულებით ეხება. შინაგან საქმეთა სამინისტროს შემთხვევაში დაფინანსება შეადგენს 1.210 მილიონ ლარს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის დაფინანსებას დასაფინანსებლად გათვალისწინებულია 205 მილიონი ლარი. იუსტიციის სამინისტროს ფარგლებში საჯდასრულების დეპარტამენტის 263 მილიონი ლარი ამ კუთხით გათვალისწინებული. ვეტერანთა საქმეების დეპარტამენტი 17.500.000 ლარია. სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური 50 მილიონია გამოყოფილი. რაც შეეხება დაზვერვის სამსახურს, აქ 21 მილიონი ლარი გვაქვს გათვალისწინებული დაზვერვის სამსახურის დაფინანსებას. ეს არის ამ უწყებების დაფინანსება, რომელიც დღეს წარმოდგენილია თქვენს წინაშე. მე, რა თქმა უნდა, არა მხოლოდ ამ უწყებებზე, რა თქმა უნდა, უწყებებთან ერთად, თუმცა სხვა მიმართულებებითაც თუ არის კითხვები, რა თქმა უნდა, მზათვარ სხვა მიმართულებებითაც უპასუხო. უბრალოდ შეჯამებისთვის მინდა კიდევ ერთხელ ვახსენო, რომ ეს არის ბიუჯეტის პირველადი ვარიანტი. ჩვენ გავაგრძელებთ კომიტეტებთან ერთად მუშაობას, რა თქმა უნდა, სამინისტროებთან ერთად. გვექნება გარკვეული კონსულტაციები, ჩვენ შევეცდებით ფისკალური რესურსების გადათვლას და მის საბოლოო ვერსიას ჩამოვაყალიბებთ მომდენო ერთი თვის განმავლობაში, და ერთობლივად სავარაუდოდ შევძლებთ, რომ ნოემბრის შუა პერიოდისთვის ქონდეს უკვე 2024 წლის ბიუჯეტის საბოლოო ვერსია, რომელიც უკვე წარედგინება გადამუშავებულ ვარიანტში პარლამენტს, და შემდგომ დეკემბერში იქნება მისი კენჭისყრები. ეს არის ის ძირითადი პარამეტრები, რა თქმა უნდა, სათუ არ ეხლა თქვენს კითხვებს უპასუხო. Მადლობთ, ბატონო გიორგი. კოლეგებო, კითხვები ხომ არ არის მოხსენებელთან, ასევე შესაბამის უწყებებთან. ბატონი ელისაშვილი, შემდეგ ბატონი ჭანკოტაძე. მე მინდოდა ერთი კითხვის დასმა, გნებავთ თქვენ გაგოცით, ბატონ გიორგი, პასუხი, გნებავთ თავდაცვის უწყებამ. თავდაცვის ბიუჯეტის ზრდა, რა თქმა უნდა, არის მისასალმებელი. ჩვენ წლევანდელი ბიუჯეტი გვაქვს მნიშვნელოვნად გაზრდილი შარშანდელ ბიუჯეტთან შედარებით. ბიუჯეტის ზრდის ტენდენცია თავდაცვის კუთხით არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, რომ შენარჩუნებული არის 2024 წლისთვის, რაც არის პირდაპირ პროპორციული ჩვენი ქვეყნის თავდაცვითი შესაძლებლობების განვითარებისთვის და უსაფრთხოების მყიფე გარემოს საპასუხოდ. ძალიან მნიშვნელოვანი წინ გადადგული ნაბიჯია. უბრალოდ ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში: რამდენი და საზოგადოებასაც დარწმუნებული ვარ, აინტერესებს, რამდენი პროცენტი არის დღეს თავდაცვის ხარჯები ნატო სტანდარტების შესაბამისად მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში, და ასევე თავდაცვის ბიუჯეტში რამდენი პროცენტი მოხმარდება შეიარაღების და აღჭურვილობის შესყიდვას, მოდერნიზაციას, და ასევე აქაც თუ ვართ შესაბამის სტანდარტში? ეს იქნებოდა ჩემი კითხვა. შემდეგ ვთხო ბატონ ალეკო ელისაშვილს და ბატონ ჭანკოტაძეს.
გამარჯობა, მოგესალმებით ბატონ გიორგი, რახან ჯერ კიდევ დრო გვაქვს და ეს საბოლოო ვერსია არ არის, ამიტომ რა ვიცი, ხელგამოწვდილი ხვეწნა დავარქვათ ამას, თუ გნებავთ. ეს არის პირველ რიგში თანხები, რომლებიც უნდა ერიცხებოდეთ ვეტერანებს, ყველა ეს დამსახურებულ ხალხს ამ ქვეყანაში. კი ბატონო, მოხდა ის, რომ ის სამარცხვინო 22 ლარი, რომელიც კომუნალური გადასახადი იყო უბრალოდ შევარდნაძის დროიდან, 100 ლარი გახდა, მაგრამ ნუ ფინანსთა მინისტრის მოადგილე ხართ და თქვენ ჩემზე კარგად უნდა იცოდეთ 100 ლარის ყიდულ თუ რარიანობა დღეს რა არის. შედი ხარ მაღაზიაში და რა ვიცი, რამდენიმე კოლოფ სიგარეთს იყიდი, ვინც ეწევა. ეს თანხა იქნებ გავზარდოთ, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ, ახლა აქ არიან იმ უწყებების წარმომადგენლები თავდაცვის მინისტროს, მათ შორის იქ ხალხი მსახურობს ათასობით გულანთებული ახალგაზრდა და არა მხოლოდ ახალგაზრდა მსახურობს და რას ხედავს, რომ თუ ქვეყანა ომში ჩაერთვება და ისიც მონაწილეობას მიიღებს, გარკვეული დროის მერე შეიძლება დასახიჩრდეს, შეიძლება კიდური დაკარგოს, შეიძლება ორივე კიდური დაკარგოს და სახელმწიფო ეუბნება, რომ იცი რა, 100 ლარს მოგცემ ბოლოს. ეს ხო აი ძალიან უხერხული ამბავია. ეს ხო ამდენი სალაპარაკოც არ უნდა იყოს და ამდენი სახვეწარიც არ უნდა იყოს. ხო შეიძლება რომ არის ხო ზრდა არის, აგერ არნახული და მთელი ისინი გამოდის პრემიერ-მინისტრი, რომ უმუშევრობის ისტორიული მინიმუმი რაღაცებს იძახის და კი ბატონო, ძალიან კაი ვისწრინს ახლა ეკონომიკა თუ წინ მიდის, მაგრამ მოდი ამ ხალხს დავუმატოთ. თუ გინდათ სწორი იქნებოდა, მე რას გავაკეთებდი ცით მთავრობის ადგილას? ავდგებოდი და ვინც იქ, ვისაც იქ ბოდიში და სიაფანძე აქვს ის ვეტერანის მოწმობა აღებული და ასეთები უამრავია, გავცხრილავდი, თავიდან ჩავატარებდი საბრძოლო მოკვლევებს და ვისაც ეკუთვნის ვეტერანობა და ვინც ნაომარია და ვინც დასახიჩრებულია, იმა დაუტოვებდი ვეტერანობას. დანარჩენს ისე გაუხდიდი საქმეს, რომ სახლიდან თავი ვერ გამოეყო ასეთ რაღაცებს, რომ კადრულობს. კი ბატონო, არის ასეთი ფაქტები და ამიტომ არის ჯამში 69 თუ 77000 ვეტერანი რო ყავს. მაგრამ მაშინ ასე გავყვეთ, თუ ასეა საჭირო, გავცხრილოთ, დაუტოვოთ ნამდვილი ვეტერანი, ვინც არის, ვინცაც თავი აქვს ამ ქვეყნისთვის გადადებული თავის დროზე ერთლულიანი თოფით რო წავიდა ზოგი საომრად, იმიტომ რომ სახში ვერ ჩერდებოდა. და ამ ხალს ადამიანური თანხა დაუნიშნოთ, ადამიანური თანხა, რომ არ ცხვენოდეს შვილიშვილი სადმე წაყვანით. ასლარად ეხა ვერც ზოოპარკში წაიყვანს, ვერც მაგდონალდსა, ვერცად ვერ წაიყვანს ბავშვს. იმ ხელა კაცი, რომელსაც თარა აქვს გაკეთებული ამ ქვეყნისთვის, ხო, როცა საქმე საქმეზე მიდგა, გადაი ფარა თავის შეეულით და თავისი სიცოცხლით საქართველოს და მოდი ამ ხალს დაუბრუნოთ დამოკიდებულება, დაუბრუნოთ მადლიერება და დაუბრუნოთ კუთვნილი მადლიერება და რაღაც ადამიანურ თანხამდე ავიყვანოთ ეს დახმარება. ეს ერთი და მეორე, რო იზრდება ეს ყველაფერი ძალიან კარგია, მაგრამ მიმოვიხედოთ რა რეგიონში უცხოვრობთ, მიმოვიხედოთ საცხოვრობთ, ხო, ცეცხლი ძალია ჩვენს გარშემო. ერთი ჩვენ ვართ ისე ვიყურებით საში არხეინათ. არაფერი არ არის 330 მილიონი ლარი შეიარაღების შესყიდვისთვის. არაფერი არ არის. მითუმეტეს რომ ისედაც არ მინდა ეხლა ღია ეს ხდომა და დავიწყო იმაზე ლაპარაკი, რა გვაქვს და რა არ გვაქვს შეიარაღება. ცოტა გვაქვს ძალიან. გავზარდოთ ეს თანხაც, არ ვიცი, დაამრგვალეთ 2 მილიარდ ლარამდე თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი. მართლა გჭირდება, არაფრისგან დაზღვეულები არა ვართ. და პირველი ჩვენი მსღვეველი უნდა იყოს უბრალოდ ჩვენი შეიარაღებული ძალები. მარტო სოციალური პროექტი ხო არ უნდა იყოს, მარტო არა ფული ჩაურიცხო და ხელფასი ქონდეს. რომ ის ბიჭებიც ხო უნდა გძნობდეს და თავდაცვის უწყებას ხო უნდა გძნობდეს, რომ რამე რო იყოს, მე ავიღებ დარტყმას პირველ შემს თავზე და ქვეყანას წინ გადავეფარებ. ეს განცდა შინაგან აქვს, აქვთ, მაგრამ ტექნიკურად არ მოყვებათ შეიარაღება. ამიტომ ეს თანხაც გავზარდოთ პირველ რიგში, თავდაცვის სამინისტროს ბიუჯეტი გავზარდოთ, ეს იქნებოდა ასევე ჩემი. მადლობთ ბატონი დევ ჭანკოტაძე, შემდეგ ბატონი რადიონა თამშვილი. მოგესალმებით. პრინციპში იგივე, მაგრამ მე ვერ გავიგე 320 არის თუ 230 შეძენაზე შეიარაღების. შეიარაღება 230-ია, ასე შეიძლება. 230. რა თქმა უნდა, ცოტა. მაგრამ ახლა რო თქვა რომ გავზარდოთ სამხედრო ბიუჯეტი, ეგრევე დაუმრავლებელი რომ მომი უნდა. არ მინდა მე ომი. მე მინდა ძლიერი ჯარი ყავდეს. ომი არ ჭირდება, არც მე არც თქვენ. და მშვიდობას უფრო მეტად აფასებს სამხედრო. ამიტომ არავითარი ომზე არ არის ლაპარაკი. აქ ლაპარაკი იმაზე რომ ჩვენ ყავდეს ძლიერი თანამედროვე ჯარი. ამიტომ 230 მილიონი არ არის საკმარისი ის თანხა, რაც საჭირო ჩვენ ჯარისთვის. არ უნდა იყო მაინც და მაინც სამხედრო სპეციალისტო რომ მიხვდე მაგას. ამიტომ უნდა გამონახოთ თანხები და ეს ბიუჯეტი გავზარდოთ
Mi-a luat surogul, pe nas este bit cu hart. Ne bai bodzi de gaget. Am uitat, sau că trebuie buget, ai am natul și ce am hart să-l dau ucert. Ai surogul, informație, meore. Mai batun Gheorghistan, nu praxi și hodarzim condal, apare că mai sper mi-e pe pasuh. Mai că de el hălgisnit. Samo calacul pensionari ertia, sau că trebuie pensionari meore. Ar unde e jos, ganshoeba, dar unde e jos, ganshoeba, seriozul. Veteranii mitumedes. Amitom, tu am zanedro, mușaut, maxac, zi, mă minte concretul dat. Raze mușaut, dar rodis gaiz deba, vadebi, rodis mohteba, es zalunebis, pensiis gazda. Madlopt. Madlopt, batnu devi, batonu ratic, tot. Ok, să nu bit. Colegeba, Didi Madlova, Batonul Gheorghe, cu un finanță sa ministru, Sudeau Zalian, Nișnelovani, Didi Samușau, Aris, Gatze Ulim, unde nu sunt sahemțe pe buget, Tenda ca și Revit, Sanamușau, Buget, Zevi, sau Revit, Dirti Sakret, Sminda, Gamu, Echmauru, Cemici, Lidan, Gansa, Kutrevi, Ceileba, Peuri Samatliani, Sakret, Hrihos, Asa, Cunvetliani, Bisis, Movit, Hot, da, Vipikrev, Tamaze, da, Vizunet, Magram, Sore, Bisare, Barom, Titko, Sahemțe, Po, Arzruna, Tachel, Samhedro, Ebze, Argoniaro, Sore, Hos, Amholo, Disrom, Titko, veteranebis, cu adevărat, ca să țem de ce am uitat leba, să am început să zgunuie leba, pe ira dat me, să le înactiuri și heba, ma, să ai tașori să misie și dacil, să am hedrum, să am sahure, tanda, mindea, dar garți mă notrăm, migrebuli, da zi, ne, arce ce mi-a trebuit și arătu, cu adevărat, socialuri, să ai trebuit să gari, cu isa, arătu, să am sahuri, dan, să asulis mizezi, schiar, cam cu tare, arce ce mi-a trebuit să spui, rechidi, si ni trebuie de sahure, bia, ce scoi, ca nas, arătu, holot. Tavdatul este ministru, dar naramed, majoris paralimpiul sportului, chartul obidan, matautul, umaglesi, harisis, tahmarisa, șoalebe, biras, mat integrații, sada, damuki, debeliga, datgile, bisuis, cirdeba, da, am hrăit, ce nisa, hemcepo, matlas prioritetul, da, samagali tot zrunaus, titeul matkanze, da, isini, ce nisa, troșa, saprialebe, naram, ukoe, fadashoare, nuze, majoris, sakutari, sportul, mihceve, bitrat, zalian, da, sapase, beliariza, sa, hemcepo, scharda, ceris, gare, și se armuhdebo, da, mi dom, aia mursakit, hiset, mane, tanda, ca și reba, armi, machniaro, iros, solida, logicuri, da, ce heba, sakit, Pentru primul rând, mi-a dat zâlând din modul obișnuit, că imi-a stând dacă aștepti pentru oveliză, să am zis fost bugetul stând dacă aștepti, dacă ești cuiva, așa că spun comitetul de vârfuri, bătimi toamnă, am comitetul de seuri, vas a dat ceea ce vizibil este, am comitetul doneze contest consultații, mi-am mitor zile, te-a dat din sacrit, trebuie să cuiva, meriți sau dat sau și cuiva, bici sacrit, trebuie să are cheba, magram, cam o hata o imțuhil, să ați tpilici, dar regiun știți că vorbește și mă pire, să acute, razeți condat, ce-mi tam, am arpianul, bă, bolul am denimetri, Camalobaș, primul lucru și mi-a dat zâlând din dimineața, s-a dat lobat caru, 8 milioane ani zârda în programul său, mai sunt sociale reabilitații, da, pașe, zrunis programul cu ea, s-a reuprecedent o zârda, da, zâlând din șnelovani, am inaid, ne s-a resistan, ha, rad, spirit, da, primit, și s-a zgudurit, și s-a zgudurit, s-a zgudurit, pașe, bis, muzarde, bis, ojahepși. Da, isa heba, matu șalot, că tilt pe o bază, da, este un muxem, ce s-a zgribul o bază, ma cioris personalul, asistent, este cu programul, scoa, este cu programul, bia s-a zis programul, moi s-a zis componente, bia, de o promitat gaua zelierot, o gurs pilis, ce se vei regiune, și da, s-a zis udaut, singa dat mulin, a vigi, disfisat, ce de vertel, mintea ce mi pozitiv, și fa seba, cam o hat, o meu ori, s-a zis, că ai ați mintea, o vazeu, da, mușa, o ce n-au țirul, te s-a zis, da, muki de belit, scoare, bis, centrepi. Romelic, da, da, muki de belit, scoare, bis, programa, romelic, ce n-a, și ce pentru că trebuie să se facă canon și guacosta, mi se implementează oretă, s-a zdat 30 de ani, da, uite, da, e sacrit, hebiro, da, regulă, mi-a spus, și el, ba, i-am ridan, vei mohte, stați, că, ba, mi-tumet, scoela municipală, deci, mă gândeam, că, ulei, hedo, strategia, mă stând, dacă și rebit, unde au condes, s-a tvit, că, to, gol, va uita, rebit, da, se șef, dec, e tip act, iar eu s-a dat sapilo, to, doneze, e scorțiel, de ba, e programa, im de na didi pozitiv, i-a moi, goro, mertirti, holazeț, armate, bulita, sau că te s-o programa, mi-e mașiniaro, aris, am mi-e martulebit. Მეორე საკითხი რაც არის და ასევე დადებითი შესაძლებელი არის ის რომ ინდექსაციამ გამოიწვია ის რომ ყველა შიშემ კატეგორიის შიშემ პირისთვის სოციალური პაკეტი იზრდება უკვე კანონის მიერ ვალდებულება არის ეს და ძალიან მნიშვნელოვანია უბრალოდ ერთი საკითხი არის ისი გაჟღერებაც ფიქრობ რომ ვარ ვალდებული მოახდინო შეიძლება ესეც უცებ არ გადაწყდეს მაგრამ რაღაცნაირად ეს ხედვა უნდა კონდეს და უნდა დავივიწყოთ ვინაიდან რამოდენიმე წლის წინ ის გადაწყვეტილება, რომლითაც კაჩად გამოხატული და 18-ამდე შეშემოპირთა სოციალური პაკეტი არ გაიზარდა და გაიზარდა
ასაკობრივი არ იყო თქვა პოზიტიური გადაწყვეტილება ამ თვალსაზრისით, ამიტომ უნდა ვიზუნოთ სამომავლოდ, რომ გათანაბრდეს მკვეთრად გამოხატული შეშემო პირთა პენსია, სოციალური პაკეტი 70 წელს პირთა, იმიტომ რომ ამან თქვენი ციტაც გამოიწვია, რომ დღეს ფაქტობრივად 70 წელს შეშემო პირები ბაზაში შეიძლება ითქვას არ ყოფს, იმიტომ რომ სოციალური პაკეტის გამო ყველა გადავიდა ასაკობრივ პენსიაზე და უარი თქვა როგორ შეშემო პირს ისე მიიღო პენსია და ეს სხვა სხვა პრობლემებს გვიქმნის ამ თვალსაზრისით. ამიტომ მნიშვნელოვანი არის ამაზე რომ ვიმუშავოთ და კიდევ ერთი ამ თემას ვარ შევეხოთ, გამორიცხული არა თქმა უნდა, მეთვეთ ეს მომდევნო წელი არის ოლიმპიური და პარაოლიმპიური თამაშების წელი, ამაზე ცხადია ჩვენ გვაქვს შესაბამისი კონსტატაციები სპორტის სამინისტროსთანაც და გვექნება რაც პირველია, მაგრამ თქვენც მინდა უბრალოდ საქმის გულში ჩაგაყენოთ, ჩვენ ვემზადებით იმისთვის, რომ როგორც მონაწილეობა, ასევე შედეგები იყოს ისტორიული ჩვენი ქვეყნისთვის, ფაქტობრივად ლიცენზიების შანსი გვაქვს ექვს სახეობაში პარალიმპიური სპორტისაც აქამდე არასდროს არ ყოფილა, უკვე 10-ზე მეტი სპორტსმენი, 10-11 სპორტსმენი არის სალიცენზიო ბადეში, ასევე სხვა სპორტსმენებიც განაგრძობენ იმისთვის, რომ ოფიციალურად როგორც ლიცენზიით ისე გავიდნენ და არა ვაილდ კარდის მეშვეობით, რისი გამოსულება ჰქონდა აქამდე, მაგრამ ახლა უშუალოდ სპორტულ მიღწევებზე ვაკეთებთ აქცენტს და ცხადია წელს უფრო მეტი მხარდაჭერა იქნება სპორტსმენების ნაწილში, ამბობ ამას უშუალოდ აი სალიცენზიო ტურნირებში მონაწილეობასთან დაკავშირებულ ხარჯებზე და პარიზის პარალიმპიადაზე მონაწილეობის დაკავშირებულ ხარჯებზე და უბრალოდ მინდა ესეც რომ მონიშნული კონდეთ ეს ჩვენ რა პარამეტრი შეიძლება იყოს ხადია თავისი დასაბუთებით გვექნება სამინისტროსთვის და უკვე გვაქვს სამინისტროსთვის მიწოდებული უბრალოდ ერთობლივად გთხოვთ რომ ამაზე აქცენტი ჰქონდეს. ეს საკითხები მინდოდა ასე გამიჟღერებინა და კიდევ ერთხელ ცხადია ეს ბიუჯეტი უკვე ამ რედაქციით არის საკმაოდ პროგრესული მარშორის შეშენებითა უფლებების დაცვის ნაწილში და მე დარწმუნებული ვარ რომ სანამ ჩვენ მას დეკემბერში დავამტკიცებთ ამ ხრივ კიდევ უფრო მეტი საინტერესო სიახლე გვექნება. მადლობა. მადლობთ ბატონო რატი. კოლეგებო, სხვა კითხვები ხო არ არის მოხსენებელთან? სხვა კითხვები კი ბატონო არ არის. გთხოვთ ბატონო გიორგი და უძღებებსაც თუ გექნებათ სურვილი ბატონო გიორგის პასუხების შემდეგ თქვენც ჩაერთოთ დისკუსიაში და გასცეთ პასუხები. მოგესმენთ, დიდი სიამოვნებით. მადლობა, გთხოვთ. დიდი მადლობა ბატონო რეკლი, თქვენი კითხვა თავდაცვის ხარჯებთან მიმართებაში, ნატო სტანდარტი რაც არის, რომელიც მოიცავს თავდაცვასთან თავსებად ძალებს, ასევე სამხედროების პენსიების ნაწილს, ჯამში დაახლოებით მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში 1.9%-ამდეა, რაც შეეხება შეიარაღების პროცენტს, 20%-ის ფარგლებშია, ნუ ამას დააზუსტებს ბატონი გიორგი კიდე. ბატონო ალეკო, თქვენი კითხვები და შემოთავაზებები ვეტერანთა კომპენსაციების ნაწილზე, ამაზე მე სხვა კომიტეტებზეც დაისვა ეს და ამ ნაწილში ვიმუშავებთ, აუცილებლად გადამუშავებულ ვარიანტში შევნახოთ, რის შესაძლებლობა იქნება და რა მოცულობაზე გავალთ, თუმცა ერთი თხოვნა მექნება ძალიან ბატონმა რატიმაც ახსენა, რომ არ შემოიფარგლება ამ ასილარით და მით უმეტეს, რომ ეს ასილარი არ არის კიდური და კარგა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი, იმათ ეს ასილარი ასლარზე მეტი ქონდა მანამდეც, ვიდრე ამ ასილარით გავზიდით და სხვა კატეგორიის დახმარება აქვს, თუმცა ეს ასილარი მესმის გავზარდეთ, არის კიდე გასაცდელი, ამ მიმართულებით ვიმუშავებთ და ბიუჯეტის საბოლოო ვერსიაში უკვე ვფიქრობ, რომ განსხვავებული მაჩვენებელი იქნება. რაც შეეხება იგივე კატეგორია პენსიის ნაწილი უკვე ამჟამად 560 ლარის ზედაზღვრის აწევა, კონკრეტულ თანხას დღეს ნამდვილად ვერ გეტყვით, თუმცა ამ მიმართულებითაც მიდის მუშაობა, რომ ბიუჯეტის საბოლოო ვარიანტში აქ სხვადასხვა ნაირად შეიძლება დარაგდეს, ერთია რომ პირდაპირ რაღაც თანხა ავწიოთ და ვთქვათ რომ ეს არის ზედაზღვარი, ან რაღაც ინდექსაცია გავაკეთოთ და აღარ იყოს ალაპარაკი მუდმივად რაღაც ავტომატურ რეჟიმში ხდებოდეს ამ ნაწილის და ამაზეც ვიმუშავებთ და წელს ბიუჯეტის საბოლოო ვარიანტის წარმოდგენამდე გვექნება კონკრეტული შემოთავაზება ამ კუთხეზე, როგორ უნდა დარეგულირდეს კომპენსაციების ზედაზღვრის თანხა. ორივე გამოსვლის სურვილი იყო თავდაცვის ბიუჯეტი გავზარდოთ, ნუ წელს გავზარდეთ თავდაცვის ბიუჯეტი, უბრალოდ მომდენო წელს დაახლოებით 100 მილიონი ზრდება.
anu ertianat 500 milioane 600 milioane surulik kargia tumsa amis ertis khro shesazleboba namdulat araris ro amotsulobit gaizardos modani da sva shemtkhovashi zalyan bevi ragatsaze unda vtkat uari meores khrev chven maksimalurat vtsilot miuqet tavdatsvis gegmas im gegmas romilits mikhedvitats akhortsielebs tavdatsvis saministro sheyeragebis shesqidvas chven gvekneba konsultatsiebi kidev damatebi tavdatsvis saministrostan da is tankhebi rats 2024 წელს იქნება აუცილებელი რომ გაკურული შეიარაღებისთვის რა კონტრაქტებიც არსებობს და რა მოლოდინებიც გვაქვს რომ იყოს შეიარაღების ნაწილში მაქსიმალურად აკვეცდებით რომ თავდაცვის სამინისტროს გეგმას არ ჩამოვშვით და მაქსიმალურად შეძლოს სამინისტრომ ის შესყიდვები განახორციელოს რომელიც პრიორიტეტულია და რომელზეც მუშაობს დღის მდგომარეობით. Bătrânul Rati, tocmai s-a gândit că când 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 s-a gândit Folot pulis tema sarari, a căcari tehnicurat, ramdina ce vreți cu el are unii băieți, anu, bevri să mușeau, am mărtul de bita, mi-am zis atunci, când am susținut asta, am să gătesc să dau brunde, și totul este slăbit, pentru că ne prita pensia, da, să gătesc pensia, nu este canoni, cu au cum canoni spre care dau toaletu, și un canoni să garco, și tu le bebze, grindarovi mușeau, tu kibat, anu, și se zlebeli, am mărtul de bita, nu, zdau, și tu ara, mi-am dus noi slăbși, gata, gata, sura, gasco, boli, an schema, sunt aici, gasco, boli, am prita bilet, ce radi, Os este data mere rogori indexatii mecanismii scăzut cu a câștigăm un dar ce să amazem în celul ta, că iba tot nou olimpiada s-a cheheba, un nou federație ma noi trebuie să nișunul unat gazdili, măsna și dar epitrat să tu dați ascundat dar ați realul băsta nașlosar italian italian gazdili ne da pina seba noi trebuie Amas, sul copilă, sul lațină, albat, verdava, pina sept, magram, ce-mi conda consultația sportam, ce-mi trouve trom. Oi la federație, zalian te tarulat, ca ieron rari, sa uțile beli, harge biro, melița, mumdunuță, sa uțile beli, emisiu rom, hristaulat gamu uide, sa titeul federația olimpiada zi, am imartul lebi, ce-mi gavog tele sport, sa mi-i susan mușa obosta, sa da ți kneba, ridicul ia uțile blu, ba emisiu rom, federația zra ime șeper heba arcondes, am imartul lebi, cu kneba, si sa mă mi stahabis moțiie, ba zevi mușa. Dimadlub. Madlub, da, zuște pe homararis. Mocene Beltan, tazuște pe Bikibaton, Baton, Rati Unatamș. Dima Drova, Baton Ogia, Sakmei, Damo, Kide Bulevici, Jogos, Hovertis, Sakmei, Sakmei, Damo, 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 Sakmei, Amudinime sportist Saheobaši Sulpasovani Nagrebi. Romelis Paralimpiuri Nagrebi, Egive Paradzivudos Nagrebi, Egive Parataekwandos Nagrebi, Zalos Nobis, Anu Paratsorčimis Nagrebi, da Pakto Briva, Danu Amšetkovaši, Čuemat Erti Kudi, Romelis, Kvada Svami Martulebi, Sulpasovan Nagreb Saerti Anevsta, Noi Saitot, Paralimpiuri Mozraobis Modeli, Kvada Svami Nevsi, Soret, Eseti Aris, Anu Svat, Kvada Erti Federacija, Et Konkretul Saheobazi Aris, Fokusirebuli, Čuemat Paralimpiuri Olimpiuri sportii Saheobe Bzevart, focusirebuli, namitom, Chadia, Chuenclis, Esmișnelovania, dar nu visit, Satkmaunda, Chuenasevegan, Vihilator, Ishardă, Cerea, Radzgok, Srom, Tres, Cers, Holod, Magalita, Dormut, Saerta, Choris, Saturnir și Mihes, Chuenma, parasportsmene, Mamona, Cileoba, Isec, Harda, Cerea, Metrolev, Isec, Chuenclis, Ari, Zalian, Didi, Investiția, Romelis, Horsel, Deba, Sahem, Cipolski, Dada, Chadia, Guax, Invis, Ambiția, Rom, Es Investiția, Guinda, Gava, Martlota, Concretul, Ședegev și Asah. Dinimalo. Madlobt, Baton Rati, Baton Devjan Kotac, tazusteba. Rogors Gavge, am bugetul ik nebo, hoga tvali ste nebudu. Pensie bis momatebu. Mushaut, konkretul tanhas vergeunebit, sabalo variantchi geunebit. Ki, ki, konkretul tanhas tanhas vergeunebit, aqon vimushaobt da gadamushaobel variantchi getqvit konkretulad ra. Anu qola zalonebze ikneba damatebo pensie. 560 lari rats aris zedazvari, is qolas ekheba absoluturat da zedazvari aitseva magazia saubar. Ai un nahut, ca ai. Kibaton, svaki tvoj bi rogor sve dao araris, me ubrao odmin da se orisit kuit tkoa, rom namdilat bi uđeti sreda, tavdacu izda usap tkoa bis nacilis
ნამდვილად მისასალმებელი არის. Აქ ითქვა, რომ თავდაცვის ბიუჯეტი არ არის საკმარისი ჩვენი ოპონენტების მხრიდან. Რა თქმა უნდა, თავდაცვის ბიუჯეტი არასდროს საკმარისი არ არის, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც შეგვიძლია ავიღოთ ჩვენი პარტნიორი ქვეყნების მაგალითები, ნატოს წევრი სახელმწიფოების მაგალითები და თუკი კითხავთ აი მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანს ან ნებისმიერ სამხედრო პირს, რომლის ბიუჯეტიც თავდაცვის დეპარტამენტის არის 800 მილიარდ დოლარზე მეტი და კითხავთ რა არ ყოფნით, რა გაკლიათ, ყველა გეტყვით რომ მათ აკლია ფული. Ყველა უწყება, ყველა ქვეყანა ეკონომიკურად ძლიერი სახელმწიფოებიც ყოველთვის მოქმედებენ შეზღუდული რესურსების არსებობის პირობებში და დღეს ნატოს წევრი 31 სახელმწიფო და მხოლოდ 11 აკმაყოფილებს 2%-იან ნიშნულს. Მათ შორის გერმანელი პარტნიორების, რომლებმაც განაცხადეს, რომ ისინი 100 მილიარდით გაზრდიან თავდაცვის ბიუჯეტს და ამას გააკეთებენ ძალიან სწრაფად უახლოესი რამდენიმე წლის განმავლობაში, ჯერ მათ თავდაცვის ხარჯებს მთლიან შიდა პროდუქტთან არ მიუღწევია 2%-იან ნიშნულზე. Რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება ჩვენს თავდაცვას, რასაკვირველია, ჭირდება მეტი დაფინანსება, ჩვენ გვჭირდება მეტი იარაღი, მაღალტექნოლოგიური იარაღი, მაგრამ რა თქმა უნდა, ისიც უნდა აღინიშნოს ხაზგასმით, რომ ჩვენი თავდაცვის შესაძლებლობები ვითარდება ერთდროულად რამდენიმე მიმართულებით, ვითარდება ძალიან სწრაფად. Ამას ჩვენ ვაკეთებთ ჩვენს ნატოელ პარტნიორებთან სრული კოორდინაციით და როგორც ჩვენი ეროვნული რესურსებით, ასევე მათი მხარდაჭერით და ის, რომ თავდაცვის ბიუჯეტი მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში თავდაცვის ხარჯები არის გაზრდილი წინა წელთან შედარებით, ის, რომ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში თავდაცვისთვის გამოყოფილი ხარჯები იზრდება, არის ძალიან მნიშვნელოვანი. Და ყოველთვის მივესალმებით და მხარს დაუჭერთ თავდაცვის ბიუჯეტის ზრდას და არც არასოდეს არ ვიტყვით იმას, რომ ამას იმიტომ ვაკეთებთ, რომ ჩვენ მომიგვინდა. საქართველოს თავდაცვის პოლიტიკა პირველ ყოვლისა ეფუძნება არაკონფრონტაციულობას, ისევე როგორც ანგარიშვალდებულების და დემოკრატიული კონტროლის პრინციპებს და ნებისმიერი სახის რემარკა ამ მიმართულებით ვფიქრობ არის უადგილო. ეხლა რაც შეეხება ბიუჯეტის მხარდაჭერას, მე მაინც მოგიწოდებთ, კოლეგებო, მიუხედავად ჩვენი ასე ვთქვათ, განსხვავებული პოზიციებისა სხვადასხვა საკითხებთან დაკავშირებით, რომ თავდაცვის ბიუჯეტს ყველამ დაუჭიროთ მხარი. იმიტომ რომ ჩვენ რაში ვჭირდებით სამხედროებს? ვჭირდებით იმაში, რომ მივიღოთ კანონები, მათ რო ქონდეთ ეფექტიანი საქმიანობის შესაძლებლობა და დაუჭიროთ იმ საბიუჯეტო ასიგნებებს მხარი, რომელიც არის თავდაცვისთვის გამოყოფილი და თუ არც კანონებს უჭერთ მხარს, აი მაგალითად თავდაცვის კოდექსს არ დაუჭირა რამდენიმე ადამიანმა მხარი ოპონენტმა, ასევე თავდაცვის ბიუჯეტს მხარი არ დაუჭირთ, მაშინ რა სახის მხარდაჭერაზე არის საერთოდ თავდაცვის და სამხედროების მიმართ საუბარი? უბრალოდ ეს გთხოვდით, რომ გაითვალისწინოთ უბრალოდ მეგობრული რჩევა. თავდაცვის კომიტეტში მე ვფიქრობ, რომ ყველა უნდა ვიყოთ კონცენტრირებული თავდაცვაზე, უსაფრთხოებაზე და ვიწრო პოლიტიკური ამოცანების მძევალი არ უნდა იყოს უსაფრთხოების და თავდაცვის საკითხები. და კიდევ ერთხელ ჩვენი განსაკუთრებული პატივისცემა ჩვენ სამხედროებს, სამოქალაქო მოსამსახურეებს, ვინც სისტემაში მუშაობს და ყველა იმ უწყების წარმომადგენლებს, იმ თანამშრომლებს, რომლებიც დასაქმებული არიან თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში. ჩვენ ძალიან ხშირად ხვდებით ამ კომიტეტში ერთმანეთს, ღია ფორმატშიც, დახურულ ფორმატშიც, მაგრამ ბიუჯეტის განხილვა ის პროცესი არის, სადაც ყველა უწყება თავს იყრის კომიტეტში ერთად და კიდევ ერთხელ ჩვენი მხარდაჭერა და პატივისცემა თითოეულ თქვენს უწყებას და მასში დასაქმებულ ყველა ადამიანს და პატრიოტს, ყველა ღირსეულ პროფესიონალს. კი ბატონო, ჩვენ გვაქვს ასევე, ხო, რაც შეეხება ბიუჯეტის და ჩვენ კომიტეტის დასკვნაში გვექნება რა თქმა უნდა პენსიებთან დაკავშირებით ჩვენი რეკომენდაცია და ასევე ვეტერანებთან დაკავშირებით ჩვენი რეკომენდაცია. Სანამ ჩვენ ბოლოს გვექნება კენჭის ხის პროცედურები და მე აპარატის თანამშრომლებს ასევე ვთხოვ, რომ ვინც გასული არის დეპუტატები ყველა დაბრუნდეს დარბაში კენჭისხისთვის და ჩვენ გადავდივართ ახლა მეორე საკითხზე, სადაც მომხსენებელი გახლავთ ბატონი გრიგოლ გიორგაძე. გთხოვთ, ბატონო გრიგოლ. მოგესალმებით. როგორც მოგეხსენებათ, კანონმდებლობით ყოველწლიურად სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ საქართველოს კანონთან ერთად მტკიცდება თავდაცვის ძალების რაოდენობა და მომდევნო წელსაც ეს რაოდენობა, ზრული რაოდენობა გახლავთ 37,000 სამხედრო მოსამსახურის შტატი. მადლობა.
კი ბატონო, დიდი მადლობა. კითხვები ხომ არ არის მოხსენებელთან კოლეგებო? Კითხვები არ არის, მე მექნებოდა პატარა მცირე შენიშვნა, ვინაიდან თავდაცვის კოდექსი არის შესული ძალაში, ბუნებრივია რომ კოდექსის შესაბამისი იყოს შესაბამისი ტერმინოლოგია ამ კუთხითაც. Და იყოს შემდეგნაირად, რომ საქართველოს პარლამენტის მიერ დამტკიცებული თავდაცვის ძალების რაოდენობის შეზღუდვა არ ვრცელდებოდეს საომარი მდგომარეობის და საგანგებო მდგომარეობის დროს, სარეზერვო სამხედრო სამსახურში გასაწვევი პირების რაოდენობაზე სამინისტროში არსებულ დროებით შტატებზე, ხოლო საქართველოს მთავრობის ზემოხსენებული განკარგულებით აღნიშნული შეზღუდვა არ ვრცელდება საომარი მდგომარეობის დროს, აგრეთვე თავდაცვის ძალების სარეზერვო სამსახურში გასაწვევი პირების რაოდენობაზე და საქართველოს თავდაცვის სამინისტროში არსებულ დროებით შტატებზე. Შესაბამისად, რა თქმა უნდა, ბუნებრივია ამ ლოგიკით უნდა იყოს ეს ტექსტი კოდექსთან შესაბამისობაში მოყვანილი და თუ ამას გაითვალისწინებთ. დიახ, ხვეთახმებით. მოგეხსენებათ, გუშინ გამოგვეყდა თავდაცვის კოდექსის კოდექსი და ძალაში შევიდა უკვე და დღეს რა თქმა უნდა მოვიდეს დამხვედრაში ტერმინოლოგიურად ყველა სხვა ნორმატიული აქტი. კი ბატონო, მადლობა. ჩვენ სხვა საკითხები დღის ეს რიგში არ გვაქვს, უბრალოდ ერთ წუთიანი ტექნიკური შესვენება, რომ ყველა დაბრუნდეს დარბაზში და შემდეგ დავაყენებთ ორივე საკითხს კენჭისხრაზე. Კი ბატონო, როგორც აპარატი გვეუბნება, ჩვენ საკმარისი რაოდენობა ვართ დეპუტატების დარბაზში და შეგვიძლია ბატონო თენგის. Კი ბატონო, კენჭისხრაზე დგება პირველი საკითხი. ეს არის საქართველოს მთავრობის მიერ საკანდუბო ინიციატივის წესი წარმოდგენილი საქართველოს 2024 წლის სახელმწიფო ბიუჯეტის შესახებ საქართველოს კანონის პროექტი თანდართულ მასალებთან ერთად. Რაც იყო წარმოდგენილი, გთხოვთ უყაროთ კენჭი და იმ რეკომენდაციების გათვალისწინებით, რაც გავაჟღერეთ, ვინ არის მომხრე. Მადლობა, ვინ არის წინააღმდეგი? გასაგებია, ნაციონალურმა მოძრაობამ არ დაუჭირა მხარი, წავიდა წინააღმდეგი თავდაცვის ბიუჯეტის და ასევე მეორე საკითხი, ვინ არის მომხრე, მხარი დაუჭირო 2024 წლისთვის საქართველოს მთავრობის მიერ წარმოდგენილი თავდაცვის ძალების რაოდენობას და მიზანშეწონილად მივიჩინოთ აღნიშნული საკითხის საქართველოს პარლამენტის პლენარულ სხდომაზე განხილვა. ვინ არის მომხრე? Მადლობა. ვინ არის წინააღმდეგი? Მადლობთ. Სხვა საკითხები კოლეგებო დღის სესიაში არ გვაქვს, კომიტეტის ხომა დასრულებულია, წარმატებულ დღეს გისურვებთ.